შეფასა გორმედი მალე ახალ შენობაში გადავა. მისი ხელმძღვანელის გიორგი სვანაძის განმარტებით თანამედროვე ტიპის საავადმყოფო რამდენიმე სამედიცინო დაწესებულებას გააერთიანებს. ქალაქის საავადმყოფო პოლიკლინიკა, ონკოლოგიური, ფსიქიატრიული, სისხლის გადასხმის სადგური, ნარკოლოგიური განყოფილება, გორისა და ტყვიავის სასწრაფო სამედიცინო დახმარების სამსახური, ყველა სამედიცინო დაწესებულება ერთ შენობაში განთავსდება. Საავადმყოფო 75-80 საწოლულზე იქნება წარმოდგენილი თავისი სადიაგნოსტიკო თანამედროვე აპარატურული თავჭურული ცენტრი წარმოადგენს უკვე წინასწარი გათვლით მასშტაბის საკმაოდ შთამბეჭდავი არის და გორი წლის ბოლოს მიიღებს თანამედროვე ევროპული სტილის სამედიცინო დაწესებულებას. მედიცინის წარმომადგენლები ფიქრობენ, რომ გაერთიანების შედეგად მოსახლეობა სამედიცინო სამსახურების ფუნქციებში უკეთესად გაერკვევა. რა თქმა უნდა, მისასალმებელი იქნება, იმიტომ რომ ერთ შენობაში იქნება კონსოლიდირებული ყველა სამედიცინო სამსახური. Და აღარ მოუწევს მოსახლეობას სიარული აი ერთი ადგილიდან მეორეზე და ერთ ადგილზე იქნება ცენტრალიზირებული. ყველა მწვავე შემთხვევა, რომელსაც გადაუდებელი დახმარება ესაჭიროება, ეს იქნება უფასო. მაგრამ ყველა გეგმიური გადაყვანა დაუშვათ ან ქირურგმა, ან რომელიმე ექიმმა დაიბარა, ხო? Და გადმოსაყვანია გეგმიური, აი ეს უკვე იქნება ფასიანი. აღნიშნული ცვლილებების შესახებ ინფორმაციას ქალაქში თითქმის არ ფლობენ. ზოგიერთი მათგანი დღესაც ძველი საავადმყოფოს არასახარბიელო მდგომარეობაზე მიუთითებს. ნაწილი კი სიახლის განხორციელების პარალელურად უმთავრეს გასათვალისწინებელ ფაქტორად მოსახლეობისთვის ხელმისაწვდომობას ასახელებს. უკვე ახლა სისუფთავი და რამე იქნება, რატო ახლა იმ პირობებს კი ემჯობინება, რაც არის ახლა იქ. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი სისუფთავე კეთილმოწყობა ყველასთვის კარგია, მაგრამ რაც მთავარია, უპირველესი რაც არის ხელმისაწვდომობა, იმიტომ რომ ძალიან გვიჭირს. ამ ტერიტორიაზე მალე ახალი 4-სართულიანი შენობა განთავსდება, რომელიც შიდა ქართლის რეგიონის მასშტაბით მთავარი სამედიცინო ცენტრი იქნება. როგორც ხელმძღვანელობა ვარაუდობს, სამშენებლო სამუშაოები წლის ბოლომდე სწრაფი ტემპით განხორციელდება. საავადმყოფოს ძველი შენობა აღარ იარსებებს. ახალი დაწესებულებისთვის გამოყოფილ ტერიტორიაზე კი სამშენებლო სამუშაოები ერთ კვირაში დაიწყება. სამედიცინო გაერთიანებაში არ შევა გორის სამხედრო ჰოსპიტალი და დედათა და ბავშვთა ცენტრი იავნანა. შეფასა გორმედის გენერალური დირექტორი აღნიშნავს, რომ თანამშრომლებში, რომელთა საერთო რიცხვი 650 აღწევს, საკადრო ცვლილებები არ იგეგმება. პროექტის მიხედვით ახალი სამედიცინო დაწესებულება 15 თვეში უნდა დასრულდეს.